თავი მეოთხე. უფალნო, მიაგეთ მონებს, რაც სწორი და სამართლიანია. იცოდეთ, რომ თქვენს ყავთ უფალი ზეცაში. იბეჯითეთ ლოცვაში და ფხიზლად იყავით მასში მადლიერებით. ილოცეთ ჩვენთვისაც, რომ ღმერთმა გაგვიღოს სიტყვის კარი, რომ ვაუწყოთ ქრისტეს საიდუმლო, რომლისთვისაც შებორკილი ვარ. Რათა გავაცხადო იგი, როგორც მართებს, რომ ვაუწყო. Სიბრძნით მოიქეცით გარეშეთა მიმართ და მოივაჭრეთ ჟამი. Თქვენი სიტყვა ყოველთვის მადლიანი იყოს, მარილით შეზავებული, რათა იცოდეთ, ვის რა პასუხი გასცემ. ჩემს შესახებ ყველაფერს გაცნობებთ ტვიქიკოს, საყვარელი ძმა, ერთგული მსახური და თანამშრომელი უფალში, რომელიც იმისათვის გამოგიგზავნეთ, რომ შეიტყოთ ჩვენი ამბავი და ნუგეშის წეს თქვენს გულებს. ონისიმესთან, ერთგულ და საყვარელ ძმასთან ერთად, რომელიც თქვენიანია, ისინი გიამბობენ ყველა აქაურ ამბავს. მოკითხვას გითვლით არისტარქოსი, ჩემთან ერთად ტყვეთ მყოფი და მარკოზი, ბარნაბას დისწული, რომლის შესახებაც მოგივიდათ უწყება, თუ მოვიდეს თქვენთან მიიღეთო. ასევე იესო, რომელსაც იუსტოს ეძახიან, ორივე წინა დაცვეთილთაგანია, მხოლოდ ესენი იყვნენ ღვთის სასუფევლისათვის თანამშრომელნი, მე რომ მანუგეშებდნენ. მოკითხვას გითვლით თქვენიანი ეპაფრა, ქრისტეს იესოს მსახური, რომელიც მუდამ თქვენთვის იღწვის ლოცვებში, რათა წარდგეთ მტკიცედ სრულნი და სავსენი ღვთის ყოველი ნებით. მე ვამოწმებ მასზე, რომ დიდი მოშურნეა თქვენთვის, აგრეთვე ლაოდიკეელთათვის და იერაპოლელთათვის. მოიკითხეთ საყვარელი მკურნალი ლუკა და დემა. მოიკითხეთ ლაოდიკეელი ძმები, ნუმფა და მისი საშინაო ეკლესია. როცა ამ წერილს წაიკითხავენ თქვენთან, ისე მოიქეცით, რომ ლაოდიკეელთა ეკლესიაშიც წაიკითხო, ხოლო რომელიც ლაოდიკეელთათვისაა გაგზავნილი, თქვენც წაიკითხეთ. ასე უთხარით არქიპოს, ყურადღებით იყავი, რომ შეასრულო მსახურება, რომელიც უფლისაგან მიიღეთქო. მოკითხვა ჩემი, პავლეს ხელით, გახსოვდეთ ჩემი ბორკილები, მადლი თქვენთან. ამინ.